უფლისათვის მადლობა ღმერთს იმისათვის რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენს ცხოვრებაში. მადლობა ღმერთს იმისათვის რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები, აღგესულებინა საღთო ლიტურგია, ზიარებულიყავი ჭეშმარიტად პატIOSანსა სისხსა და ხორცისა უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. ამ უნდა დასაიდო მოსომასაც ღმერთი გვიწყაროებს სოდვილი და مانკიერი გულის მოქონეკაცობრიობას ჩვენს განსაცმენელად ჩვენს სათა სასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად დღევანდელი კვირა არის მეზორე და ფარისევლის კვირა და ჩვენი გული უნდა ხარობდეს და დარწმუნებული ვარ ხარობს რომ ჩვენ უახლოვდებით ყველაზე დიდ სარბილს ადამიანის სულის ცხონების და გადარჩენის ეს არის დიდი მარხვის მინდა 40 რომელიც მთავრდება უდიდესი დღესასწაულით ეს არის აღდგომა უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს რომელიც არის ჩვენი ყველას საბოლოო შედეგი ეს არის სიკვდილზე გამარჯვების შედეგი rodents ჩვენ ყველანი თავის ძროზე rodents აღმერთი ინებებს გადავაინაცვლებთ ამ რადიულ სამყოფელში სადაც ჩვენი მართალი წინაპრები განისვენებენ რა არის მორწმუნე ადამიანობა დღეს მეზვერი და მეზორე და ფარისევლის მდგომარეობა რომ გავარჩიოთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეს უნდა დაუკვირდეთ რომ ჩვენ შესაძაც მორწმუნეებად ვიწოდებით ეს ნიშნავს რა ასე იცით ჩვენ ხშირად გonia რომ ღმერთი უნდა აღმოვაჩინოთ ჩვენ ხშირად გonia რომ ღმერთს უნდა ვდიდოთ ჩვენ ვეძებთ ღმერთს راسაკვირველია, ჩვენ ვეძებთ ღმერთს ყველა საიდუმლოში, ჩვენ ვეძებთ ზიარებაში ყველაზე აღმატებულში, მაგრამ ჩვენ ღმერთს ადამიანისთვის ღმერთთაებ არ არის მიუწდომელი. სრულად ჩვენ მას ვერ შევიმეცნებ და ადამიანს გონია რომ ღმერთი უნდა შეიმეცნოს სრულება და ეს შეუძლებელია. ჩვენ ერთადერთს ვაკეთებ მხოლოდ ამ შემეცნების გზაზე, რომდესაც ჩვენ ღმერთს უახლოვდებით, როგორც მზეს უახლოვდება ადამიანი და უფრო მეტად თბილა ასევე როდესაც ჩვენ ღმერთს უახლოვდებით, საკუთარ თავს ვიცნობთ. ჩვენი ღმერთთან მიახლოება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საკუთარი თავი გავიცნოთ. საკუთარი თავი აღმოვაჩინოთ და მივხვდეთ თუ რისთვის ავლართ მოწოდებულები. ხშირად ადამიანები მიხვდით, აი, არასწორად თითქოს აი, ეკლესიაში მოდივართ, რომ ვიღაცას ვეძებთ. ღმერთს ვეძებთ, რაღაცა, ხატის მიღმა ვეძებთ ღმერთს. ჩვენ ვეძებთ ღმერთს თითქოს აი, როგორ ის ის ისე იგი ობიექტია, რომელთანაც აი რაღაცა მინდა და თუ კი მე მას მიუახწევ, აი მას თუ მიუახწევ და რამენერად მას ხელში ჩავიგდებ, მაშინ მას გამოვიყენებ იმისთვის, რითვისაც მინდა. რაღაც სათხოვარს ვეტყვი, რაღაცას ვეტყვი, რაღაცას ისე იგი შემისრულებს, თუ კი მე მასთან მივალ, მაგრამ გვახსოვდეს ყოველს. მართმადიდებული ხედვა ზოგადად ღმერთის აღმოჩენისა და ღმერთთან ჩვენი ურთიერთობისაა, ეს არის ჩვენივე თავის დანახვა და შემეცნება. ვინები ვართ ჩვენ? როგორ შექვნა, რანაერად შექვნა, ღმერთმა და ჩვენ რომ ღვთის ხატად და მსგავსად ვარ შექვნილებ. როდესაც ამ გზას ვადგები, თრული გზა არის. და ეს გზა არის მეზ ფარის, მეზვერის გზა არის. ეს გზა არის აიტაძარში უკან დგომისა და ღმერთო, მილხინე, წოდულსა მას, ემიტორო მოგიახლოვდი თუ არა, დაგიנახე თუ არა, ცოტა შეეხე თუ არა ჩემს გულ სიმწუჩი მიხდი, როგორი ესე იგი, წოდვიანი ვარ. როგორი არასრულ ყოფილიウォ ეს გზა არის გასავლელი ჩვენ აქ თვითკმა ყოფილების განსდისტვის არა ვართ ჩვენ ვართ განსდისტვის იმისა რომ დავინახო დაღმოვაჩინო ჩვენში არსებული არასწორი მდგომარეობა ჩვენ აღმოვაჩინოთ სულში ჩვენს შინაგანში ისე იგი ის ვითარება რომელიც ღმერთს გააცილებს სოდვა დავინახოთ ის კედელი რომელიც ჩვენსა და ღმერთ შორის ჩვენ სულსა და ღმერთ შორის არის ჩახიდული აი ესენი აღმოვაჩინე ჩვენ აქ დავდივართ სინანულისთვის. ჩვენ აქ დავდივართ საკუთარი თავის აღმოჩენისთვის და საკუთარი უსუსურობისთვის, საკუთარი არასრულყოფილებისთვის. დასანახად, მაგრამ ჩვენ რომ დავინახოთ საკუთარი არასრულყოფილება, გვჭირდება ვინმე სრულყოფილი, ვისაც საკუთარ თავ შევადარებ. ამიტომ ღმერთი ჩვენთვის არის ის სრულყოფილება, ის მიუწვდომელი სრულყოფილება, რომელიც რომლისგანაც ჩვენ შევიქმენით და რომლის რომელთანაც შეცხwebdriver ანუ შეხwebdriverის გზაზე ჩვენი ეს არასწორი მდგომარეობა ჩდება ჩვენ უახლოდებით ამოდიდეს სიწმინდეს და ცოტა სიწმინდესკენ მიდიხართო ადამიანო მაშინ ხვდები რომ თурმე ვინ უნდა ყოფილიყავი გახსენდება შენი ბოლო ცხოვრება გახსენდება შენი განულილი ცხოვრება და ხვდები რომ რაში დაკარგე წლები რაში დაკარგე ძრო რაში დაკარგე ენერგია რასulisკეთება ქონდა, რა მისწRAFებები ქონდა, რა სოფხედველობა ქონდა, რას ემსახურებოდი? როგორ ემსახურებოდი მთავარი რაც არის? კი, ჩვენ ვემსახურებით დარჩება მაინც ვისაც და რასაც უნდა ვემსახუროთ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ ვემსახუროთ მას. რომ ჩვენ მათ ვემსახურებოდით არა როგორც ქრისტიანები, არა როგორც გულწრფელი ადამიანები, არამედ ჩვენ მათ ვემსახვას ყველაფერს ვემსახურებოდით როგორც ფარისევლები, აი ფარისევლური სული, რომელიც ადამიანში არის. ამიტომ გვახსოვდეს ყოლას, აი ფარისევლებო, თუ არ გვიnda ვიქცეთ, აი ფარისევლური სული რა არის? ის, ვინც უბრალოდ ღმერთს ეძებს და მას თხოვს, აი ნახეთ და თავი მოწყონს. მე კანონს როასულე, მე ესეთი ვარ, აგენ მე ამას ვაკეთებ, მე ამას ვწირავ, მე ორი დღე ვმარხულობ კwirაში, ხო არა ვარ მემრუშე, არა ვარ, ანუ ძიმეწოდებს, ჩამოთვლის და ადამიანის გომარეობა როგორია, თვითკმაყოფილი არის. და ადამიანი თუკი დაძაშში თვითკმაყოფილი დგას, ეს არის წმინდათ ფარისევლის მდგომარეობა. ჩვენ მოვდივართ აქ, აი დაუკვირდით ყოველსა სახლიდან, როდესაც გამოდიხართ ქრისტიანი ადამიანი, მიდის იმასთან შეცხwebdriver რიგთან შეხwebdriver-სა ჩემი არასულ ყofileba, ჩემი ცოდვა, ჩემი, ისე იგი უკანონო საქციელები, ჩემი ოჯახისადმი დამოკიდებულება, არასორი ფიქრი, არასორი განწყობა, არასორი მიმართულება, ეს ყველაფერი гаშიშლდება და არ უნდა შემეშინდეს მე ამის. აი აქ ამისთვის მოდივართო, ერთხელა და სამუდამოდ აეს დავინახო საკუთარი თავი, ვინ ვარ, რა ვარ, საითკენ უნდა ვიარო. და აი ეს არის ის რაც მე მეამშვიდებს მე დაუკვირდით, ოდესაც გულიდან ესამოდეს, ოდესაც გულიდან ამჭუჭს გამოიტან, ოდესაც გულიდან ამჭუჭს ამოიტან, და მიჯერეთ, ამაზე დიდ სიხარულს და თავისუფლებას ადამიანი ვერ იგრძნობს. და აი, და ერთრამეს დაუკვირდით, აი ჩვენ ეხლა პირად ცხოვებას გადავხედოთ. აი შეხედეთ, უბრალოდ რატო გვემართება ჩვენ ეს მომარეობა, ხო? ადამიანი დაახლოებით 99% საკუთარ ენერგიას უთმობს რა, ისიც უltმოს უბრალოდ საკუთარი შეხედულებების დაცვას. აი დაუკვირდით უბრალოდ, აი რაღაცა შეხედულებები მაგდა એમ ენერგიას რა, აი ჩემი ეს შეხედულებები უნდა ვამტკიცო ყველგან. არა შეიძლება ფიზიკურად არა მაგრამ შინაგანად დაუკვირდე სახში რო ვინმე რამას რამე სიტყვის ან რა მე ხდება მე ეგრევე შინაგანად ფიქრობ ეს სწორია ეს არის სწორი ეს არ უნდა ეთქვა ის უნდა ეთქვა ტელევიზორს უყურებ თუ სადმე სამსახურში ხარ ყველა სიტყვას ყველა რა ვისაც კი რაცა ყველა ფრის განცხادس ანუ 99% ხმამაღლა თუ ჭუმატ შენთვის გულში საკუთარი ისე იგი წარმოდგენებისა საკუთარი ნაზრევის სიმაღლეზე ვფიქრობ, რომ აი მე უფრო, ისე იგი კარგად ვფიქრობ ვიდრე ის ადამიანი. და ადამიანებმა აი დაუკვირდით უბრალოდ რომ ჩვენ თუ ამას დავანებებთ თავს, აი დაუკვირდით უბრალოდო ჩვენ ამას დავანებებ თავი და საკუთარ თავზე ფიქრ შევეცდებით. საკუთარ ფიქრ თავზე ფიქრ შევეცლებ და თუ კიდ ნახევარს გამოვანთავისუფლებთ ამისაც, icit ramkhela energia mogematebat. საკუთარი თავისთვის ვეღარ ვიცლი, დაუკვირდით. საკუთარი თავისთვის და საკუთარ სოდვაზე ფიქრისთვის და პირად ჩემი ცხონებისთვის აღარ გწალია. ადამიანები აძარშიც აი ხო გეუნები რომ მოდიან ამ აкту გევარდ და აკაც არ გწალია მაგისტვის. აკაც ერთმანეც უყურებს ადამიანი. აკაც ერთმანეც უყურებ თო ეს როგორ ის როგორ აკაც გულში განвихილავთ საკუთარ განვლი ლაი დღეს თუ იმ კვიراس რომელიც არის იქ ესე როგორ ის ეს აი აკაც კი ვერ უიცვлит საკუთარი თავისთვის. არადა თუ არ გამოوان თავისუფლეთ ეს. ჩვენ გონია რომ თავისით მოხდება, რამ არ მოხდება ეს. თუ კი საკუთარი თავისთვის არ მოიცალეთ და საკუთარ პირადზე, ღმერთთან ურთიერთობაზე და საკუთარ chem პირადზე არ ვი არ ისე იგი არ ვიფიქრი. ჩვენ აქ ღონე მიხდილები მოდივართ უკვე. ადამიანი დაძარ შემოდიშ როგორიცი დაღლილი უკვე. გადაკანცული, ამ ეს წუთი სოფელი აი როგორ გითხართ იცი, აი ჩვენგან იღებს აი ამ ენერგიას, ა რავი, საშინლად ისე კი იმდენ სიღებს ამ ენერგიას, ადამიანს საერთოდ ენერგია აღარ რჩება. აი იმისთვის, რომ აი უბრალოდ ღმერთთან სწორი დიალოგი შეძლო. ღმერთთან შეძლო, აი როგორც ენერგია გქონდეს, რომ დადგები, რომ უფალო მზათوار მე იმისთვის, რომ დავინახო ჩემი თავი. მაქვს ამის ძალა ჯერ კიდევ. ემიტორო თેલી ცხოვრება, როდესაც საერთოდ ჩვენ ცხოვრობთ, ყველგან ამ ენერგიას ხარჯავთ. იქა სამსახურში, ისე იგი ის ოჯახში და თუკი სხვაგან კიდე დადის ადამიანი ხო რაღაცა, ემენერგიას, ისე იგი ამენერგიისგან იცლება და ლოცვის დროსაც, საღამოს ლოცვაზე რომ დაუდგებით, აბა დაუკვირდით საკუთართავს, ღონე მიხდილები ვართ უკვე. ლოცვა აღარ შეიძლება ადამიანს მიხვიდით იმიტომ აი სრულყოფილად რომ დააყენო საკუთარი თავი, აი უბრალოდ ჩაფიქდე, თვალები დახუჭო და დააყენო საკუთარი თავი ღმერთთან და გაიაზრო საკუთარი თავი. ამის ამის, ისე იგი ღონე ჩაღარაკა ადამიანს. და დილით კიდევ მუშაობთ როგორ, იცით? დილის ლოცვისად. ვიცი რომ მთელი დღე რთული უნდა იყოს. გამიგე და აქედან აღარ ვიწებ ხარჯვას, ამიტომ დილით ხოლო ლოცვით უნდა დავიწო. და ამასაც ვზოგავ მე რომ ეს ენერგია რომელიც ანუ დასაზოგი მაქვს, იმიტომ რომ გამოსაყენებელი მაქვს, სადაც მე ყოველდღიურად მიწევს ყოფნა. და ყველაფერი აყლდება იმას, რაც ჩვენ ღმერთთან ურთიერთობას ჭirdება. და რა ხდება მე? აი რა ხდება მე და تازაში და ღმერთთან მიმართებაში ვარ ჩვენი წარმოდგენები. და ეს არის ზუსტად ფარისევლური სულ იმ ის წარმოდგენები გვაქვს საკუთარ თავზე ღმერთთან მიმართებაში რაც სინამდვილეში საერთოდ არ არის ჩვენ ღმერთთან არ ვართ თითქმის ჩვენ აი ესე ღონი აღარა გვაკძალები აღარა გვაკეთე რო არ ვიცით ესეც პრობლემაა რო არ ვიცით ღმერთთან ყოფნა სწორი ყოფნა როგორ არის და წეგან გითხარით როგორი უნდა იყოს საკუთარი თავის აღმოჩენა არის ღმერთს ვერ ადამიანის გონება ადამიანის გონება იწოდეთ რომ ყველაზე დიდი ჯვარი აი ყველაზე დიდი ჯვარი არის ზუსტად ეგ. ნუ ადამიანის შეზღუდ ადამიანს გონია თავისი გონებრივი შეზღუდულების მიუხედავად, როაქვს ადამიანი, რომ ღმერთი რაღაცა გაუგებრად მართავს სამყაროს. აი ჩვენ ვერ ვიგებთ ღმერთი როგორ მოქმედებს სამყაროში და გონია რომ რაღაცა გაუგებრად მართავს სამ სამყაროს. ის რატო ხდება, ეს რატო ხდება? ეხა ჩემ ცხოვრებაში ეს რატო მოხდა? თირქოს ამას ვაკეთებ და ესე რო ხდება. თითქოს ლოცულობ, მაგრამ მაინც რაღაცა ვერ არის ისე კარგად. თითქოს მივდივარ აღსარებას ვამბობ, ზიარებას ვიღებ, რაღაცა თითქოს იმ მოთხოვნებს რაც აა ისე იგი უკავშირდება ჩემს ეკლესიაში ყოფნას, თითქოს ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ რატო ხდება ესეთი რაღაც? აი ეს არის ფარისეველი, რომელიც იძგარო უფალო, მე ამასაც ვაკეთებ, იმასაც ვაკეთებ, არა ვარ ისეთი, არა ვარ ასეთი. არა ვარა ჩემსები რო არის მოკლედ რაღაცა რო უცნაც ხოვოს, იმაზე უკეთესი ვარ. almost წარმოიდგენ ადამიან მაგრამ ღვდები მას რომ ესე იგი ღმერთთან ჩვენ არ ვიცით ყოფნა და ყოველთვის მე მევაქვს წარმოუდგენია რომ რაღაცა გაუგებრობა ხომ მე ნეტა ესე ღმერ აი რანაერად მოქმედებს ღმერთს სად არის ღმერთი ამ დროს რატო არ მოდის სად არის ღმერთი ეხლა რატო არ არის აქ რატო არ არის ღმერთი ეხლა აი ამ შემთხვევაში რატო მოხდა ეს ამბავი რატო მოხდა ის ამბავი ან საერთოდ ზოგადად სამყაროში და მე თუმეტეს ჩემ თავს რატო გამხდა ესეთი რამე აი ადამიანები ამ საკუთარი თავი ჩვენი გონებრივი შეზღუდულობის მიუხედავად, ანუ როა აქვს შეზღუდული გონება, რაღაცნაირად ეს წარმოადგენები ეკნევა, რომ ღმერთი რაღაცა არასამართლიანა და გაუგებრად მართავს სამყაროს. გაუგებრარია ისთვის ეს სამყაროს მართვა. რატომ მართავს ის ასეთ ამ სამყაროს და ასე ამ სამყაროს და რატომ იცით რატომ გვაქვს ეს? აი ჩვენ არ უახლოდებით ამას. ღმერთთან არ მივდივართ, ხომ? ღმერთის ნება შეიმეცნო ადამიანმა. რატომ აღარ მიხൂടെ რო ესესია რატო? იმიტომ რომ გვეზარება გვეზარება ერთი და მეორე ძალებით აღარა გვაქვს. სხვა რამეში ხარჯავთ ხალხო და ნუ გونيათ ჩვენ რომ ისე იგი ჩვენი გონებრივი რესურსი არის არ არის შეზღუდული, შეზღუდულია, ეს უძირო არ არის. ჩვენ ვიღლებთ, ჩვენ არ შეგვიძლია რაღაცას უკვე დაუკვერდით, თუმმეთ ეს თუკი stresულია გარემო, თუკი რაღაც განსაკუთრებული, ანუ აღარ შეგვიძლია ჩვენ უკვე وقويه ورث როგორც გადაღლილები გონებრივად ფიზიკურად და ლოცვაც კი აღარ შეგვიძლია ადამიანს რომ დაავალო ადამიანს აი ღმერთთან ყველაზე საოცარია თუ გიწდით არ ვიცი დილითადრე გაგიღვიძიათ დილით 6 საათზე ან 5 საათზე აი როცა ყველაფერი დადუმებული არის ონს გაგიღვიძო იმისთვის არა რომ საახლის საქმეს მიხედო აი მარტო ჩუმად 20 წუთი აი თუნდაც რა ვიცი სკნილზე მეტი შეიძლება ლოცვითაც ვერ წაიგეთ. აი ამ სიჩუმეში ყოფილ ხარდ ღმერთთან. აი სიჩუმე და აი ღმერთთან გიჩურჩულიად. აი ღმერთთან გიწდიათ რა უფალო ამდენი ხანია მე აი ამ ამ ზგავსად აი ამ ლოცვისა როგორათაც მე შენთან ურთიერთობ, ესე ურთიერთობ, მაგრამ ვერ ხედავ, ვერ ხვდები რაღაცა, ანუ ვერ შეგიმეცნე, ვერ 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 წავედი წინ. წად ეს ხო რა რაღაცა მარა რა უნდა צאდოდო ნახეთ ვერ გამოგვივა ემიტანო ჩვენ ისიც რაც გვყავალია ის რაც ყოველდღიურობაში უბრალოდ დილა საღამოს ლოცვა არის და ერთი თავი სახარება არის ამას ესეც კი გიჭერს ჩვენ ამისთვისაც კი ვერ ვიცლი და თუ ვიცלית კიდე იმის ხარისხიც არის ისეთი რომ ჩვენ ვკითხულობ ჩვენ ხო ვკითხულობ ჯერ ლოცვს ლოცვა სხვა არის და ლოცვის კითხვა ხო სხვა არის წაკითხეთ შეიძლება ნებისმე რამ წაიკითხო მაგრამ თუ იმ შინაარსი ვერ ჩაწოდე შენ თუ კი ამან ღმერთამდე არ მიიყვანა და საკუთარი უღირსება არ აღმოგაჩენინე. რო ვიძახით გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთ, ვინ მეს გიფიქრია და რა არის ეს გული? ყოველას რო კითხო ახლა რა არის გული? წარმოიდგენთ ამ ჩვენ ფიზიკურ გულს. ო რაღაცა გული და ეს გული სიწმინდა, ეს ფიზიკური გული სიწმინდა რა არის? წარმოუდგენა მიხდით, ანუ ყველაზე საკوانძო სიტყვებიც კი წმინდა წერილში იმის წარმოუდგენას კი არ შეგვიძლია, რას ნიშნავს ეს? და ამიტომ აი ჩვენ გვიnda თუ არ გვიnda სამყარო ხო ფარისევლური სულიt არის გამშვალული აი სამყარო არის თავიდან ბოლომდე გამშვალული ფარისევლური სული და მithუმეტეს აი აქაც აი ამ წიახში ჩვენც არა ვართ ამიტომ ჩვენც ამ სამყაროს ნაწილები აი ჩვენც ამიტომ აი ამ ფარისევლობა ეკლესიის წევრის აი ამ სულს უნდა გაурბოდე ეკლესიის წევრი აი ეს ამას რაც შეიძლება მინიმუმამდე უნდა დაიყვანო რომ ფარისევლური არ იყოს ეს სული რომ შენ მართლა ეძიო ღმერთს. დამძიების გზაზე შენი თავი შეიმეცნო რომ უფალო, ჩემ თავზე მან წარმოქმნა რა მქონდეს ისეთი რო რაც არა ვარ სინამდვილეში. ვიცი რომ შენ შემქმნე შენს ხატად დამსგავსად, მაგრამ დღეს ვინა ვარ? დღეს ვინა ვარ? აი დღეს რა წარმოვადგე? მსგავსების მხარეს, ანუ გემსგავსები შენ, მოვდივარ შენსკენ. ქრისტეს მსგავსებისკენ მივდივარ მამათამს გავსებიស្კენ, დედათა წმინდანების გავსებიស្კენ მედივარ. არ მივდივარ და ვერ მივდივარ ჩვენ ამისად. ამიტომ აი ადამიანს როგორი რა გაოჭდა იცი? ამ ფარისევლურმა სულმა და იმდენად შემოვიდა ეს ფარისევლურისული, აი დღეს ახლა ბოლოს ეკითხ ხოლოდ ერთი ის იყო ციგნი არის ესეთი, ანუ გამოსული და მასი ამოიკითხე ზუსტად ესო, ხვალინდელი დღე არის, ანუ კაცობრიობის ხვალინდელი დღე. და რა აქვს განსაზღვრული კაცობრიობას, იცი, რომ იძახის ასეთ რაღაცას, რომ ჩვენ ღმერთს ხო არ შევკニアო რაღაცა სამუშაო იარაღები. ჩვენო მანქინვე დავიწყეთო, რომ ღმერთზე უკეთესი იარაღები შევქმნით. წარმოიდგინეთ, ღმერთმა ხო ჩვენ შექმნა და ჩვენში ჩადო ეს პოტენციალი და სამყაროს ჩადო ადამიანს, იცი, რომ თვითონქმნის ამას. მე ვქმნი ამას, ой, ვიღაცამ რომ შექმნა, არ ვიცი, ვიღაცამ რომ წული გამოჭედოს. რაც ამრო რაღაცა მექანიზმი შეכנס ისეთი მევქვნიო მეوار შემოქმედი და ეს ხო შევქმენიო და ღმერთს ეჭიდაობა ანუ ჭიდაობა მოგვიწევსო ღმერთთან რომ ჩვენო საბოლოო ჯამში რომ ღმერთის დავინახოთ რომ ღმერთი ესე იგი არ არის საჭირო და არ არისო რომ ჩვენო უკეთეს ადამიანს შევქმნით ანუ უკეთეს ადამიანის შექმნისკენ წავალ ანუ ნახეთ ფარისევლურმა სულმა რომელმაც ისე იგი აი თვით დაჯერებისა და თვით ისე იგი არასწორი საკუთარი თავის შეძვისა სადამდე მიიყანა ადამიანა რომ მეpa ეკრება ღმერთს რომ მან უნდა შექმნას უკვე ანუ ესეთი იმის სამეცნიერო ტერმინს თუ იმას ვიზავთ ისე იგი Homo sapiens-დან sapiens და მოაზროვნე ადამიანთან დღეს არის Homo Deus-ამდე მისვლა Homo Deus-ი ნიშნავს ადამიანი ღმერთს ანუ ადამიანი უნდა გახდეს როგორც ღმერთი ეს სიტყვის სწორია ქრისტიანულია. ჩვენ უნდა განხრთობა უნდა გქონა, მაგრამ ერთის მეშვეობით, ღმერთთან ერთად. ღმერთთან ერთად ყوفნის მასთან მიახლოებით შეგვიძლია ჩვენ რომ აქ აქამდე მივიდეთ, მოკლედ. ამიტომ აი მე ერთ რამეს ვიტყვი რომ ჩამონათვალს ისე ჩამოთვლი. აი რა არის, თქვა ფარისევლობა. დღევანდელ დღესო, მე ჩვენ როგორ გვეხება. ფარისეველი ადამიანები ჩვენ განდაუწყვეტ სამუდელო პირი ფარისეველია ქრისტიანი ადამიანი ეკლესიის წევრი რომელსაც სულიშ უკდავებისა არ წამს და ამ ამიტომ არ მოდის ტაძარში ფარისეველია საბოლოოდ ადამიანი ვინც გარდაცვალებისთვის არემზადებ და ღმერთთან ამიტომ არ მოდის რომ სული იცხოვნოს ფარისეველი ადამიანი მორწმუნე ადამიანი ვისაც небеისმიერი თوندაც ამდელო პირი რომელსაც უკუდავების རწმენა შინაგანად არ გააჩნი და ამისთვის არ ამისთვის არ იღწვის ადამიანი თუ კი შენ ცხონება გინდა და ცხონება გინდა მართლა სული ცხონება გინდა ყველანაირ დაპირისპირებულობას და ურომტრიალს გაექცევი ადამიანი ყველასთან ესე იგი აი მткиცებას აი იმდენად სიმშვიდე იქნება შენი მთავარი ሚზანი რომ შვიდათი ყორო არავისთან დაპირისპირებაში ადამიანი არ შე რომ დღეს ხوار ამ ეს ხედავ და მე ვფიქრობ ხოლმე რომ ადამიანები რომლებს თუნდაც სამდელო პირი იქნება თუ ვინც გინდა იყოს აი ამ დაპირისპირ ულობაში რომ შედიან ერთმანეთთან და რაღაცა არ ვიცი ერთმანეთთან ისეთი არაქრისტიანული დამოკიდებულება აქვთ ხოლმე მე ვიძახი ასეთ რამესო ეს ადამიანები არიან ალბათ რწმენა არ აქვთ რწმენის ნაკლებობა არის ცხონება სული სათვის არის საერთოდ ის უბრალოდ არიან ადამიანები რომლებს აი რაღაცა წესს ასრულებენ, როგორც ქრისტიანი ადამიანი მოდიوار წესს ასრულებ, ფარისეველი ადამიანი წესს ასრულებ, ამას ვაკეთებ და დავედი სახში აბა ღმერთო მე ეს გავაკეთე და შენ ახადამე ხმა. სამწუხაროდ ასეთი შეიძლება იყოს კიდეც ადამიანი, რომელიც სამდელო ხარისატარებს, რომ ის უბრალოდ წესებს ასრულებდეს და შინაგანად სულის ცხონებაზე საერთოდ შეიძლება მისთვის არც იყოს ეს, იმდენად ბუნდოვანი იყოს ეს რაღაცა და იმდენად გაუგებარი იყოს, რომ ადამიანმა არ იცოდეს. фарисевелия адамები თქვათ რომელიც დაადგინეს ადამიანებს ზე საჯარო ოხელე ჩინოვნიკი ადამიანები ფარიсевелия რომელიც არზრუნავს საკუთარ ხალხს გამიგეთ არზრუნავს ეიტომ რომ ჩვენი მდგომარეობა რა არის ახლა უყურეთ ჩვენ რას წარმოვაჩენთ ისე იგი ღენდელი მდგომარეობა არის ასეთი შენ შეიძლება აი ოჯახში ავიღოთ ხო შენს ახლობელ ადამიანთან კონდეს სულ რაღაცა ნეგატივს უკეთებდნენ. 95% სულ-სულ-ს უკეთებ. 5% კარგს ხო გააკეთებ რაღაცას, ხო? ნუ ურთიერთობაში ყველაფერი ცუდი ხო არ არის, რაღაცა კარგი არის. და რო გამოდიხარ დააფრიალებ ამ 5%-ს. და მასაც ხwirცი რო უფრიალებ 5%-ს, რომ მე რო ეს გაგიკეთე, მაგრამ 95% რო ეს გააკეთე. ესაც აწავიღოთ ამან ხო თავისი შედეგი მოიტანა. და небеის მიერ მდგომარეობაში ესენ იქნება, ისე იგი არ ვიცი, небеის მერი მოხელე, ჯარისკაცი იქნება ეს. და ვინც გინდა იყოს პოლიციელი იქნება ეს. როდესაც შენ აი ამ ამას არ არ ემსახურები და უბრალოდ წარმოჩენა გინდა იმისა რომ აიცი რა, აი ცოტას ხო კარგსაც აკეთე, მაგრამ ის ბევრი და ეს სამყარო და ეს ისე იგი ჩვენი ყოფა რო ირღვევა თავიდან ბოლომდე, ამას რავუყოთ? ფარისეველია იგივე აი ეს ჯარისკაცი რომელიც სამშობლოს სამსახურში მიდის და განა სამშობლოს თავდაცვისთვის მიდისო ქვეყანა და იდეისტვის კი არზოლოს არამედ ფულისთვის და ხელფასისთვის მიდის ფარისევლობაა ეს შენ რომ ხელფასის გამომიდიხარ ამ სამსახურში მხოლოდ იმას არავინ გეუნება შენ რომ ეს არ უნდა არ გერგeba და არ უნდა იყო მაგრამ შენი მიზანი რა არის რატომ მოხედი შენ ქვეყნის სამსახურში მოხედი როგორც ფარისეველი ვიქნები მე რომ მოვედი სამდე ქვეყანასო დავემსახურო ადამიანს, რა თქმა უნდა, ღმერთს უნდა დავემსახურო სული ვიცხოვნა, მაგრამ გარეგნულად თქვენ უნდა გემსახუროთ ადამიანსო და ჩემს ქვეყანასო დავემსახურო, რომ ჩემი მსახურება, ჩემი მსახურება გაუიოლოს ადამიანებს ყოფა. ტკივილი რომელიც მათ გააჩნიათ, სიძნელეები რომელიც მათ ცხოვრებაშია, ვთმე, მათ დავეხმარო ამის გადალახვაში. და ამიტომ ეს ფარისევლური სულია რომელიც მე გამოგაგქცევს ბრძოლისველიდან ეს ფარისევლური სული იქნება რომელიც ვერ შეგაძლებს შენ იქზე გмірად რომელიც შენ არ მოგცემ საშუალებას იმისა რომ ჩვენს შთამომავლობას და ჩვენ მომავალ თაობას დაუტოვო ქვეყნის სამსხურის საუკეთესო მაგალითი ფარისეველი არის ალბათ, ანუ ჩამოთვლი მაგდა ვიტყვი, მოსამართლე, რომელიც არზურუნავს იმაზე, რომ ადამიანის ცხოვრება გამოკეთდეს. და უბრალოდ მყარად და ხისტად უბრალოდ ესე აი კანონის ახსნულებას მივეცემით. ჩვენ უნდა ნახოთ, არუდა დაიზარო შენ, რომ შეხედო ადამიანს, გაიცნო ადამიანი, იქნებ მისთვის ესე ჯობია, იქნებ ანუ უნდა იყოს ჰუმანურობა, უნდა იყოს, უნდა შენ ადამიანის ცხოვრვაში შეხედო, ფარისეველი ხარ მაშინ. რკიშენ ხისტად ამით მოქმედებ, ნხვდით. არ არის ეს ადამიანური არ არის, ეს ეს ფარისევლობაა. ფარისეველი არის ყველაზე წუხა საშინელ მდგომარეობაში, ამედიცინო იმას მინდა შევეხო, რომ ფარისეველი ხარ, შენ როდესაც ყიდი მედიკამენტს, რომელიც იცი არაფერს არ უშველის ადამიანს და ესეთი უამრავი შემთხვევა არის. ბევრი ადამიანი მოდის ჩვენთან და გვეუნება ამას. auxsareblebe maze isini vins qidian amtsamals isini ki da adamianebi anu titon gugal tekhilebi aria namas khmamaghla verizachian magra micia rom is tsamali mas arushvelis magra mas ak davaleba rom unda shestavazos es autsilebla da uda misseses da farisevelia isits vins amas aketebs da visats shemoaks es da vins anu sakutari eris isegi tqivilebis kharjze tdilov sakutar კამდიდებას მოკლედ ესეც ფარისევლობა არის ფარისეველი ალბათ მასშტავებელი ხო რომელიც ადამიანის აღზრდისთვის არის არის ბრძვის რომელიც ადამიანის შინაგანი ესე იგი სრულყოფისთვის არის ბრძვის ფარისეველია ადამიანი ესეთი უბრალოდ ხის და მყოimat რომ სურ შეიძლება შენ საგანსასწავლოდემ ხო და ამის მიზნობრიობა არ არიწოდე შე და არ ფიქრობდნენ რომ ადამიანი გახდეს უკეთესი და კარგი ადამიანი აღზარდო და შემდეგ აღზარდო რა თქმა უნდა პროფესიონალი იმ დარგში რომელსაც ენასსავ ფარისევლობაა ესეც ფარისევლობაა რომდესაც საკუთარ შვილ ზეზურუნავ ასე ასწავლები რომ ცხოვრება ასწავლო და ამასთან ერთად ასწავლო კიდეც რამესაგാനെ და სხვის შვილს არ უკეთებ ამას ეს ფარისევლობაა ეს და არცდილობ ყოველ შემთხვევაში არცდილობ რომ მისთვის გააკეთო ეს რაღაც ფარისევლები არიან და ფარისეველი ადამიანები ვისაც დღეს ისე იგი ბანკები უჭირავთ ეს ფარისევლობა ეს მავნებლობა არის რომ ეს როგორათაც ჩვენ ხალხს ამყოფებენ დღეს ქვეყნის ისე იგი მესამედი ალბათ ქვეყნის მესამედი ადამიანებისა, ოჯახებისა ჩართულები არიან ამაში ქონება აქვს დაკარგული ადამიანებს. ესეც ფარისევლობა არის. ეს საუთარი ერის წინა ამდენ ცხოვრება არის. ესეც ფარისევლობა. ჩვენ უნდა ვთქვა და ვაღიაროთ ეს, რომ მესია არის. და ფარისეველია გლეხიც, რომელიც ისეთი მოყავს ის რომიცი რომ ის მავნებელი იქნებოდა. შეროდესაც იქ ყრი რაღაცას უბრალოდ ისეც რომ გარეგნულად კარგი იყოს, მაგრამ შინაგანად ხვდები, რომ ის არაფრის მომტანია და პირიქით დამაზიანებელია, ესეც ფარისევლობაა. ღვთის წინაშეა ფარისევლობა. მე კი არ ვეძახი ადამიანი ღვთის წინაშე ფარისევლობაა ეს. მოკყავს ისეთი ნაკופי, რომელიც როგორც ალბათ შენც ხარ. შენ თუ უშვებ იმას რომ შეიძლება Garedan შეფუთო რაღაცა რომ ლამაზი იყოს, მაგრამ შინაგანად ეს იყოს დამაზიანებელი პერიქით ჯამთელობისთვის. ალბათ შენ შინაგანად ასეთი ხარ ადამიანი. შეიძლება ვიღაცას უბრალოდ ეს მიაყიტო და ამის ამის გამო ამითი გამდიტრდე ადამიანი. შეიძლება დღევანდელი ჩვენი ეს საუბარი ცოტა მაგრამ თუ არ ვაغيარეთ რაღაც თუ ჩვენ არ ვთქვით რაღაცა, თუ ჩვენ არ ვაღიარეთ რაღაც, მე ბევრი რამე არ მithkwams ახლა და ყველამ ჩვენ ჩვენ გურში ჩავიხედოთ, რა პასუხისგებლობები გვვაწევს ჩვენ. როგორც მეუღლებს, როგორც мамებს, დედებს, როგორც შვილებს, აკაც უამრავი ფარისევლობა შეიძლება იყოს. კარეგნული ფორმებით უბრალოდ პატევის ზემა ადამიანების სამარა შინაგანად ადამიანი რო განწყობილი ხარ ისე იგი არ ვიცი რომ მოიწეს საშუალება ალბათ ისეთ რამეს გააკეთებ რაც შეიძლება გულწმუნოსაც კი გაუკვირდეს ისეთი რამე შეიძლება გაუკეთო ადამიანს ამიტომ აი ეკლესია თავისთავად აი ამას ეუნება ადამიანს მეხვით რომ შინაგანად იყოთ მართლებ შინაგანი სიწორე გქონდეს შინაგანისი ხარული კონდეს და ეს ჩვენ ბედნიერებას ამას მოგვიტანს აუცილებლად და ჩვენ ბედნიერები ამით იქნებით მერწმა ნაიცი ინებოს ამ მეზვერის მსგავსად რომელიც იდგა თაზარში დაინახა საკუთარი თავი მიხვდა ვინც იყო რაც იყო მიხვდა იმას რომ რასაც აკეთებდა რასაც მოქმედებდა არაფერში ამაში ბედნიერება არი, ყარც სიმდიდრეში იყო ბედნიერება, არი ყო ამაში ბედნიერება. არამედ ბედნიერება იყო განცდა, ხმერთან აიამ ყოფნიშა და ის დარჩა თაძარში და თაძარში. მაგრამ თაძარში იყო ერთი ადამიანი, ვის ვინც ფარისეველი იყო, სამდელო პირი იყო, წარმოიდგინეთ სამდელო ხარიშე. ემსახურებოდა სამდელო ხარიშით ეს ადამიანი. ფაქტობრივად თაძარში იყო, მაგრამ აძრის გარეთი. ико таджарში, მაგრამ ико таજરის карт. Амиტომ, რა ვიცი, შევეცადოთ, შევეცადოთ ყველამ რომ აი ეს გულწრფელობა, გულწრფელობა მოიპოვოთ და ხმერთთან ურთიერთობით ამ გულწრფელობით შეუდგეთ ამ მარხვას. დღეს ცოტა, აмиტომ ვისაუბრეთ ამაზე, რომ ჩვენ გვეკვნო ეს გულში, აი დაძრულიყო ეს გული, გაქოვავებული გული რომ გატეხილიყო და ცოტა შერყეულიყო, რომ შემდეგი კვირა გვაქვს. უძღები შვილის კვირა და ამიტომ რო ყველამ ვიgzნო და დავbrunდეთ ყველამ ვიgzნო და დავbrunდეთ არა აქ კი არა ფიზიკურად კი არ დავbrunდეთ აი აქ ამით დავbrunდეთ ჩვენ ყველანი აქვართ მაგრამ კიდე დასაბрунებლები ვართ უძღები შვილებთ ისევ ღმერთთან ვართ მისასვლელები უпро სიახლოვე გვაქვს ნაბიჯები გვაქვს დადასადგმელი მოკლედ ღმერთისაკენ უпро და მეტი და მეტი ამიტომ შეიძლება بودო натиლი ჩვენი საუბრი საちょっと ისეთი იყო მაგრამ ალბათ თუ არ თქვით იქნები თვითკმაყოფილებაში. ყველა იქნება რომ თვითონ კარგად თავად არის ეს ასე. ნუ მოვიწონეთ, ნუ რავინ თავს რომ ცოტა რაღაცას იკეთესაც ვაკეთებთ. ეს არის ფარისელო. დაფიქრდი იმაზე, რასაც არაკეთე. და რაც გავალია და იმას არაკეთებ. თორე ცოტას კი ბატონო, ყველანი ვაკეთებთ ახლა ჯვარი წერი ადამიანი მე არ მგონია რომ ეს ერთიანად მისები ბოროტებით საზრდოობდესო. ვიღაცა კარგსაც აკეთებს, ვიღაცას მაინც დავისახლობელს მაინც უკეთებს რაიმე კარგს. ღვერთო, დალოცვილი, gaharebuli, jamrteli, ბედნიერი, სულიერი და ხორციელი სიმrtelე მოგმადლოს ყოველს ამინდ.